19 საუკუნეში დაკრძალული ქალის ვინაობა მკვლევარებმა ერთწლიანი სამუშაოების შემდეგ დაადგინეს. არქეოლოგები სამთავროს დედათა მონასტრის ტერიტორიაზე არსებული სამარხით მას შემდეგ დაინტერესდნენ, რაც მასში განსაკუთრებული დანიშნულების ოქროს ნივთები აღმოაჩინეს. კეკელა თაზიშვილი თავადაზნაურთა ოჯახის წარმომადგენელი იყო. 2011 წლის ივნისში არქეოლოგებმა 19 საუკუნის აკლდამა და მასში დაკრძალული ნეშტი აღმოაჩინეს. კვლევების შედეგად დადგინდა, რომ სამარხში 40 წლამდე ასაკის მაღალი წრის ქალბატონი კეკელა თაზიშვილი იყო დაკრძალული. ერთიანი მთლიანი ექსპედიცია შედგა და მართალი გითხრათ, მე პირველად მომიხდა ანთროპოლოგებთან ერთად მუშაობა და ძალიან გამიხარდა და პალეოლოგებთან ერთად მუშაობა და ძალიან გახარებული ვარ. უსნობ ქალბატონს ინიციალებიანი საქორწინო ბეჭედი ეკეთა. მკვლევარებმა მისი მეშვეობით დაადგინეს, რომ გარდაცვლილი ნიკოლოს პირველისთვის შედგენილ ქართველ თავადაზნაურთა საოჯახო სიებში მოხსენიებული ფადეი თაზიშვილის მეუღლე იყო. Şaşan გაითხარა ზაფხულში სამთავროს დედათა მონასტერში 19 საუკუნის აკლდამა, რომელიც იმ პერიოდშივე უკვე ცხადი იყო, ძალიან მნიშვნელოვანი კვლევა უნდა გამოსულიყო. კვლევარებმა ფიზიოლოგიური სტრესის მარკერები შეძლეს კეკელა თაზიშვილის ბოლო დღეების აღდგენა და ისიც დაადგინეს, რომ კეკელა თაზიშვილს მუცლის ტკივილი აწუხებდა. Ეს არის პირველი ნიმუში იმისა, როდესაც შემთხვევითი გათხრილი სამარხის ადამიანის პიროვნება, იქ დაკრძალულის პიროვნება გავარკვია. დღეს ივანე ჯავახიშვილის უნივერსიტეტში ანთროპოლოგიური გამოფენა კეკელა აღდგენილი წარსული გაიხსნა, რომელზეც წარმოდგენილია არქეოლოგიური სამუშაოების პროცესის აღმოჩენილი ნესტისა და სამოსის ამსახველი ფოტომასალა. Ძალიან საინტერესო არის ფუტკრო პირველად განხორციელებს გავს კომპლექსური კვლევა ქვეყანაში და ამშართული იყო თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორად და ის თანამედროვე ხდები, რომელიც დღეს ქვეყანაში არის. კეკელა თაზიშვილის ნეშტი ეკლესიამ დედათა მონასტრის მიმდებარე ტერიტორიაზე დაკრძალა.